სასწავლო მართვის სამსახურის უფროსი ნოდარ მირაზანიშვილი, საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ლია მამულაშვილი, ამავე სამსახურის სპეციალისტი თამარ ნოზაძე, ადამიანური რესურსების სამსახურის უფროსი ციცო ორჯონიკიძე, შესყიდვების სამსახურის უფროსი ლია აბისონაშვილი, დაცვის სამსახურის უფროსი ცოტნე ცოტნიაშვილი. ეს იმ პირთა არასრული ჩამონათვალია, რომლებმაც თანამდებობა რექტორის მოვალეობის ახალი შემსრულებლის დანიშვნის შემდეგ საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვეს. საკადრო ცვლილება ყველა განყოფილება შეეხო, ნაწილს სალექციო საათები დაუტოვეს, ზოგიერთმა მათგანმა კი სამსახური საერთოდ დატოვა. გათავისუფლებული თანამშრომლები ამ ეტაპზე ღიად არ საუბრობენ და ამბობენ, რომ საკმაოდ სკანდალურ კომენტარებს ჟურნალისტებთან 1 ნოემბრის შემდეგ გააკეთებენ, ანუ მას შემდეგ, რაც შრომითი ხელშეკრულებების ვადა ოფიციალურად ამოიწურება. მანამდე კი განხორციელებული ზეწოლებისა და უნივერსიტეტში არსებული ვითარების შესახებ მრავალკუთხედს მათ წერილობით აცნობეს. ციტატა წერილიდან. მოხდა კვალიფიციური კადრების გათავისუფლება და მათ ადგილზე საუნივერსიტეტო საქმეში გამოუცდელი რექტორის მოვალეობის შემსრულებლისა და ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებლის ნათესავების მეგობრების, თანასოფრელებისა და ყოფილი თანამშრომლების დანიშვნა. ამასთან ახლად დანიშნულ ხარისხის არ მქონე პიროვნებებს მისცეს საკმაო რაოდენობის საათები უნივერსიტეტში სხვათა შევიწროების ხარჯზე, მაშინ როდესაც საათებს ითხოვენ დოქტორის აკადემიური ხარისხის მქონე პიროვნებები. ციტატის დასასრული. ის, ვინც ზეწოლის ქვეშ ვერ მოექცა მოვალეობის შესრულებას დღესაც განაგრძობს, თუმცა არ გამორიცხავენ, რომ 1 ნოემბრის შემდეგ ახალი ხელშეკრულება ხელმძღვანელობამ მათ აღარ გაუფორმოს. მე ადამიანური რესურსების უფროსმა მომართა თხოვნით, რომ დამეწერა განცხადება გათავისუფლებაზე. მის თხოვნას მე უარით ვუპასუხე, იყო რამდენჯერმე ასეთი თხოვნა. თანამშრომლებსაც მითხრეს, რომ უნდა დაეწერათ ეს რექტორის აპარატის უფროსის თხოვნა, მაია მელანაშვილის, რომ გამეფრთხილებინა ისინი განცხადებების დაწერასთან დაკავშირებით, თავისთავად ცხადია, მე ეს დავალება შევასრულე. მე ვერ გეტყვით ზუსტად სამსახურის ხელმძღვანელებს ვინ დაავალა, როგორ დაავალა და რა ვითარებაში რა მოხდა. ჩვენ კონკრეტულად ჩვენი სამსახურის უფროსმა ერთხელ გითხრა, ერთადერთხელ ეს მოხდა დამირეკეს და მითხრეს, რომ უნდა დაწეროს ყველამ განცხადება. რამდენიმე ადამიანმა დაწერა განცხადება და ამ შემთხვევაში რამოდენიმე მოხდა, მაგრამ ეს რამე ზეწოლა ყოფილიყო, ან პატრიშკილების ვადაგასულიყოს და ამის გამო ეს მე რამდენიც ინფორმაცია ვჭერჩერა პატრიშკილების ვადაგასულ და ამის ნაადრევი ეჭირსა. ანუ ეს ყოფილი საკუთარი სურვილის მიხედვით. დიახ. ადამიანური რესურსების სამსახურის გათავისუფლებული უფროსი ციცო ორჯონიკიძე აღნიშნულს პირად საუბარში ადასტურებს და ამბობს, რომ ისიც ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებლის შალვა სრესელის მითითებებს ასრულებდა. რაც შეეხება ხსენებულ აპარატის უფროსს, მაია მელანაშვილი ამ ინფორმაციას კატეგორიულად უარყოფს, თუმცა კომენტარის გაკეთებას ისიც არ თანხმდება. ამ თემაზე საუბარი არ სურს არც შალვას რესელს, რომელსაც ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თანამდებობა კანონის ფარგლებში აძლევს უფლებას მიიღოს ან სამსახურიდან გაუშვას ესა თუ ის პირი. ის გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრიცაა, თუმცა მისი ნახვა რამდენიმე დღის განმავლობაში ვერცერთ სამსახურში მოხერხდა. ტელეფონსაც არაერთ გზის მცდელობის შედეგად უპასუხა. სადაც აღნიშნავს, რომ საჯარო მოხელე არ არის ვალდებული ჟურნალისტს იმ კითხვაზე უპასუხოს, რაც საზოგადოების ინტერესს მოიცავს. ნინო ჩიფჩიური გაწუხებთ ჟურნალისტი. ბატონო, ეკნებ კონკრეტული პასუხი გამცეთ. თქვენ დაავალეთ რომელიმეს გათავისუფლების ვრცელდება ინფორმაცია, რომ სრესელსა და სოსიაშვილს შორის კლანური განხეთქილება მოხდა. ნაწილი ფიქრობს, რომ რექტორის მოვალეობის შემსრულებელი მისი წინამორბედი ზაზა ცოტნიაშვილის დროინდელ ყველა კადრს უშვებს. თუმცა ეჭვს ის ფაქტი იწვევს, რომ ყოფილი რექტორის ძმისშვილი ქეთი ცოტნიაშვილი და აპარატის უფროსი მაია მელანაშვილი დღეს ისევ განაგრძობენ გორის უნივერსიტეტში მოღვაწეობას. არსებული ვითარების შესახებ უკმაყოფილო თანამშრომლების ნაწილმა წერილობით კონსერვატორობის ლიდერსაც მიმართა. მე არ ვიცი, ვინ არის ეს რექტორის მოვალეობის შემსრულებელი, ჰარვარდიდან ჩამოვიდა, სორბონიდან ჩამოვიდა თუ ამდენ ადამიანს სახლში რო უშვებს, რა გუნდი ყავს ასეთი ახლა დავიჯერო ალტერნატიული, რომლითაც დააკომპლექტებს გორის უნივერსიტეტს. ყველა კარგად ხვდებით, რომ დააკომპლექტებს საკუთარი ბიძაშვილ მამიდაშვილებით. გადასტურებთ თუ არ ყოფთ ამ განცხადებას? რომ თითქოს თქვენ ძალდატანები დააწერინეთ განცხადებას.
საკუთარი თანამოაზრეებით, როგორც უნივერსიტეტში ამბობენ, სოსიაშვილი აკადემიური საბჭოს დაკომპლექტებასაც შეეცადა. ცნობილი ხდება, რომ საკუთარი კანდიდატურის მოხსნაზე არჩევნების წინა საღამოს აიძულეს მარიკა შერაზადიშვილი და ნოდარ მირაზანიშვილი, რასაც უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა ზემდგომების დავალებით ხსნიდა. თუმცა ამ ინფორმაციასაც სოსიაშვილი სისულელეს უწოდებს. და კიდევ ერთი დეტალი. პროცესის გასაშუქებლად მისული ჟურნალისტები აკადემიური საბჭოს არჩევნებზე არ დაუშვეს. აცხადებდნენ, რომ ამ აკადემიურ საბჭოს არჩევნებზე არ შეიძლებოდა ჟურნალისტის დასწრება და თვალყურის მიდევნება იმ პროცესებისადმი, რასაც ქვია აკადემიური საბჭოს წევრების არჩევა. ეს დარღვევა მათ აშკარად გამოხატეს აგრესიულად და შეეცადნენ, რომ ჟურნალისტი და მithumetes შედეგები დაინტერესებული და გამჭვირვალეობით დაინტერესებული მედია საშუალების წარმომადგენლები არ დაესწროთ ამ პროცესს. ეს არის გორის უნივერსიტეტის აკადემიური საბჭოს წევრების არჩევნები სამივე ფაკულტეტზე ირჩევენ წევრები. თქვენ ითხოვთ არა დასწრებად, არამედ დამკვირვებლად მონაწილეობის მიღებას. მე გთხოვეთ შეერთი. ვისაფუძველი? მე ჩავთვალე, თქვენ ამოწეული იყო ყველა. რა არის ამოწეული? მე რაც თქვენი ინტერესი შედიო. გორის უნივერსიტეტის უკმაყოფილო თანამშრომლების ნაწილი საკუთარი უფლებების დაცვას სასამართლოს გზით აპირებს. სარჩელის შინაარსი, რომლის შეტანასაც პროკურატურაში გეგმავენ, უკვე შედგენილია. ისინი ფიქრობენ, რომ 1 ნოემბრის შემდეგ ხელმომწერთა რიცხვი კიდევ გაიზრდება. ქაოსური ვითარების ფონზე კი უახლოეს პერიოდში უმაღლეს სასწავლებელში ახალ რექტორს ოფიციალურად დაამტკიცებენ.